ნენე. Ну, ჩვენ დავიწყეთ? დავიწყეთ. მოგვიანებით ყველა გაიგებს, ვინც არის გოგონა და რა იდეალმაც აღიტაცა. შორგზას რომ მიაშურა. Политизированный рок-старевит ромагекс. Мы вар Нестан Куйникадзе, Нестан Нене Куйникадзе, цэрали, сценаристы, киноцовы. Цэра, рац тави махсус, ай сул арис, сул цэр. Чэми цигни ро урчион адамианс, рогор ганцобазе унда иос ис. Эс унэвели тамашия, гулис мдумаребаши ро мзаддеба. Расас танахлавс имид гацуребис нацноби процесс. Шиқварэмбулебс да эмоциур адамянэбс моцонт холме чэми текстэби. Гония холме ром ис марцвали тундац рац цдэлоба қол шутваши рац ме макс холме. А мартла гулцфелат арис вигацис гасадзлиереблат мимартули. Тавидан заан тамашит да гауазреблат чаверте ам амбебши. Пирвели цигни, албат упро брошюра эс иго чэми да чэми мегобрис. Ერთობლივი ნამუშევარი ჩემი ვითომ მოთხრობები, რომ ძალიან ცუდი მოთხრობები იყო ეჭვი მაქვს და ჩემი მეგობრის ლექსები. მახსოვს ამ ჩემი მეგობრის ირაკლი ჩოკვაძის მამამ სადღაც სარდაფში $100 დაბეჭდა ეს 500 ცალი ჩვენი კრებული სახელწოდებით ერთსულად. Და მე იწყება დიდი ამბები. Ყველაზე დიდი სურვილი ეს არის, რომ მინდა რომ დრო მქონდეს ბევრი იმისთვის, რომ წერო და ინსპირაცია დღეს ყოველ შემთხვევაში არის ქვეყანა და ქალაქი, სადაც ვცხოვრობ. Მე ვაკურდები ხოლმე რაღაცა ქუჩაში მოსიარულე ადამიანების საუბრებს. Ხო, არა, ვიწერ ხშირად და ნოუთებში ვიწერ. შემიძლია ჩავიხედო მე რა ჩავიწერე ბოლოს. Სულ ვიწერ. იცი რამდენია? აი ეს რაღაც არ ვიცი სპონტანური. არ ვიცი, ყველგან ამბავი, აი მუზეუმში რა შედიხარ უკვე ამბავია. ძალიან საინტერესო არის საქართველოში. წერდე, იმდენი ამბავი ხდება რომ ასარჩევათა საქმე. ეს ცნობილი ხეებია, ხო იცანით? ხეს უკვე ჩვენს რეალობაში სხვა სიმბოლო აქვს, ყველა ხეს ასე მოხდა. კიდე ჩავიწერე აი აქ ხალი ყოფილ ქმარს, ეუბნება რომ ყავა გაგიკეთო, მოგემზადო და გინდა ყავაო. კი, როგორ არ მინდაო, ეს კაცი პასუხობს. აი არაფერი არ იყო მეტი, უბრალოდ ინტონაცია ხო ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე მთავარია ალბათ. და იყო ძამძაფრი ჩემთვის და იმდენად მძაფრი იყო, რომ ეგრევე ნოუთებში ჩავიწერე. ემოციური ალბათ ყოველთვის ვიყავი, ჯერ ერთი არის კარგია თუ ცუდია, არ ვიცი, მაგრამ მახსოვს, მე მგონი ორ წლი ნახევრიდან ყველაფერი. კითხვას მოვყავდი წერის ხასიათზე და შემდეგ უკვე რაღაცა ამბებს, რომელიც შემიგვლი ხდებოდა და ეს ამბები ყოველთვის არის. და სუ ვიწვევა თავგადასავლებს და ის თავგადასავლები წარაყოვნებენ და ვართ ასე მე და თავგადასავალი. ვიყავი 23 წლის, რომ დავიწყე ჩემი პირველი რომანის წერა და ეს იყო ისპაჰანის ბულბულები. ის ყვებოდა უფრო 90-იანი წლების ამბავს, ოღონდ უკვე აქედან გაქცეული ადამიანების არბობდნენ ახალგაზრდები მით უფრო რომ ისთვიდნენ რომ თქვათ რაღაც პირობითაც ისპაჰანის ბულბულებზე ბულბულების პოვნა და ნახვა სხვა ქვეყანაში რეალურად. Мне გონი апдейтс უწერია რომ ძალიან ადვილი არის, რომ წარმოსახვაში გიყვარდეს ვიღაცა, ძალიან რთული არის გიყვარდეს გვერდით მყოფი ადამიანიო. მართლა ჭეშმარიტება არის, იმიტომ რომ ეს შეიძლება უკვე სხვადასხვა რამეზე გადაჭიმო ეს სიტყვები, იმიტომ რომ ეს რაღაცა ტერიტორიები ძალიან პირობითი მცნება არის, მაინც ყველაფერს ალბათ ეძებ და პოულობ შენ თავში. დასასრული იცი ხოლმე, ხშირ შემთხვევაში კი არა და ძირითადად ყოველთვის ვიცი. დასასრული ვიცი, ეხაც კი ვიცი, მაგრამ ვერ ვიხსენებ ახლა წიგნს, სადაც ყველაზე მეტად ვამსგავსებ ვიღაცას ჩემ თავს, ან ეხა არ მახსენდება. არ ვიცი. ან არ გავხარ არავის. ან არ გავარ არავის.